გამარჯობა. დღეს ცოტა ისეთი არა ტექნიკური ვიდეო გვაქვს, კიდევ ერთი. და ამ ვიდეოში მინდა რამდენიმე ადამიანს დავასახელო, რომლებმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს ჩემს პიროვნულ და კარიერულ განვითარებაში. და ამ შემთხვევაში მოიხსენებ მხოლოდ მამაკაცებს. და ასეთი თემის პოსტი დავწერე Facebook-ზე 8 მარტს, ქალთა დღეს და ეხლა მინდა რომ იგივე გავაკეთო კაცებზე, რადგან კაცებმა რა დააშავეს, ხო? აქ მარჯვნივ მაქვს ანუ ამ ადამიანების სახელები, რომლებიც მინდა რომ მოიხსენიო, ანუ როარ გამომჩეს ვიღაცები, პრინციპში ამაზე რაღაც არ მიფიქრია ძალიან დიდ ხანს, ანუ პირველი ვინც მომივიდა ადამიანები ეხლა რამდენიმე წუთში თავში, ჩამოწერე ესენ პლუს ეს ვიდეო მინდა რომ რაღაც პერიოდი არსებობს იდეა ანუ ჩემს თავში, რომ ეს ვიდეო მინდოდა რომ ჩამეწერა. და ვინც გამახსენდა მოკლედ ესენია. და გავყვეთმოდ თავიდან და ასევე ამ ადამიანებზე რაღაც მცირე ინფორმაციასაც ვიტყვირო, აი დავშოთ რითი დამამახსოვრეს თავიდან, რაში დამეხმარნე. პირველი ეს არის ადამიანი, რომლის სახელიც ეწება მოთი. ეს არის მურთაზი, ეს იყო ჩემი მასწავლებელი სკოლაში, რომელიც გვასწავლიდა ისტორიას, მგონი გეოგრაფიასაც თუ სწორად მახსოვს. და მოკლედ ამ ადამიანისგან რა დამამახსოვრდა და დამამახსოვრდა, რომ ანუ ძალიან ისეთი კარგი ხასიათის ადამიანი იყო, მოკლედ რა, თითქოს რაღაც ფორმალური დამოკიდებულება ჰქონდა ჩვენთან, ბავშვებთან იმ დროს, მაგრამ ანუ რაღაცნაირად მაინც გვაგრძნობირებდა, რომ ანუ რეალურად ვაინტერესებდით, რეალურად ზრუნავდა, რომ რაღაც პიროვნულად განვითარებულიყავით, რაღაცებზე დაფიქრებულიყავით, იქნებოდა ეს ისტორიული თუ არაისტორიული თემები. და ანუ მოკლედ თლიანობაში კარგად მახსოვს ეს ადამიანი ნამდვილად. ანუ ამ ადამიანის გვარი ზუსტად არ მახსოვს, მე მგონი მინაძე იყო, თუ სწორად მახსოვს. და სამწუხაროდ ეხლა დაღუპულია, მაგრამ არ უშავს, ანუ ადამიანები ვიყოფებით და დავიყოფებით ყველა თავის დროზე. ანუ თავარია რომ ეს ადამიანი გვახსოვს, ჩემი აზრით ეს ამ თავარი. შემდეგი ადამიანი არის ლ. ლვინ არის ლ გავიხსენოთ. ლ არის უკვე უნივერსიტეტის თემებიდან შემოდის ეს ლ. ეს ლ არის ანუ ეს ადამიანი უკვე ანუ ზოგი აქედან LinkedIn-ზე მყავს, ზოგი Facebook-ზე, ანუ ამ ადამიანთან დავშვით ეხლა პიროვნული რაღაც ზანის ახლო არ მეთქი ტყუილია ნამდვილად, ანუ უნივერსიტეტში წარყოფილი ვარ ზანის ესეთი რაღაც ანუ შენობით რომ მიმართავდა ამბები. ანუ ლექციებს გვეტარებდა უბრალოდ ასეთი საგანი იყო ილიაუნიში შთა და ამ ადამიანის გარაც დამამახსოვრდა და რამაც ძალიან მგონია რომ შემიწყო ხელი აზროვნებაში და კრიტიკული მიმართულებით რაღაცებზე ფიქრში არის, რომ ანუ ყველა თემაზე შეეძლო ლაპარაკი ნებისმიერი რაღაც მხრიდან. ანუ დაუშვათ იგივე რელიგია რო ავიღოთ, ძალიან მარტივად შეეძლო რელიგიური რაღაცები ეკრიტიკებინა ისე, რომ არ შექმნოდა რაიმე დისკომფორტი, იმიტომ რომ რელიგია ცნობილი თემა, რომელზეც საუბარი შეიძლება. მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცები ამბობენ, რომ არ შეიძლება. ანუ ასე შეეძლო ნებისმიერ თემაზე და ასევე რაც მოწონდა ამ ადამიანში იყო, რომ ანუ ხუმრობით გველაპარაკებოდა ხოლმე რაღაცებზე და ზოგადად იუმორი, აი ახლა ბოლო პერიოდი რო ვაკვირდები, ანუ ნამდვილად ძალიან კარგი რაღაც არის ნებისმიერ თემაზე. ანუ გასაგებია რომ ცხოვრება რაღაც ხშირად იუმორისტული არ არის, მაგრამ იუმორი მოკლედ ბევრ რაღაცას შველის რა როგორც ესე. და ამ ადამიანის ასევე რაც მახსოვს ეხლა არის ამ ლექციებს უყურებ ხოლმე რაღაცა ზოგჯერ რო გამახსენდება, ანუ საჯარო ლექციები ეხლა აღარ აქვს, მგონი ბევრი ადრე დავუშვათ ერთი რაც მახსოვს არის ძროხას რო უყურებ თუ რაღაც ვიდეოში. გონი კუჩის აკადემია თუ რაღაცა ქვია, ანუ ვისაც დაგაინტერესებს შეგიძლიათ ნახოთ. ხო, მძიმე კაცთან რა რაღაც ისინი აქვს ხოლმე. აი ეს ამ გონი მოწყენილობა, ხო? ანუ მოწყენილობა და საუბრობს და რაღაც ჰაიდეგერიო და ვიღაცები ლაპარაკობს მოკლედ საინტერესოდ. ну, რავი, ჩემი მოკითხვა ამ ადამიანს. პირადად არ ვიცნობ კიდე როგორც უკვე ვთქვი ახლოს, მაგრამ გონია რომ ძალიან დამეხმარა აზროვნების განვითარებაში ზოგადად. ბაკალავრიატის საფეხურზე მასწავლიდა ეს ადამიანი შტას. შემდეგ არის პ. პ არის წერტილი შო, ანუ არ ვიცი ამას ვინ მიხდება თუ არა. სანამ ვიტყვი გვარსაც, მაგრამ მე მგონია რომ იმედია რომ რამდენიმე ადამიანი მაინც მიხდება. ანუ ეს არის ასევე ლექტორი ჩემი ილიაუნიდან. ეს არის ადამიანის ქვია პატაშურღაია და ა პრინციპში ეხლა მე ცეუში გადავედი მაგისტრატურით და ეს ადამიანიც აქ ასწავლის, მგონი, მაგრამ არ მინახია ეს ადამიანიც кайხანია. მოკლედ ეს ადამიანი გვასწავლიდა ილიაუნიში ფინანსურ ფინანსები, რაღაც ფინანსურ საგნებს, ფინანსური აღრიცხვა მგონი, ფინანსური აღრიცხვა 1-2. ანუ ზუსტად საგნები აღარ მახსოვს, იმიტომ რომ кайხნის წინ იყო, 2014-18 წლებში ვიყავი მე ბაკალავრის სტუდენტი. და ნუ მას მე საკმაოდ დრო გასული, მოკლედ ფინანსებს გვასწავლიდა ფინანსური აღრიცხვა, თუ სწორად მახსოვს ეგრე ერქვა საგნებს. და ამ ადამიანისგან რა დამამახსოვრდა არის, რომ ანუ ძალიან პოზიტიურ ადამიანად დამამახსოვრდა პირველ რიგში და ასევე აი ესეთ ადამიანად, რომელიც ანუ გვესაუბრებოდა ადამიანებს როგორც არა დაუშვა ზემოდან ქვემოთ, არამედ როგორც თანასწორად და ყველაფერზე ცდილობდა რომ რაღაც მაქსიმალურად მოტივირებული ყოფილიყავით და ჩართული ყოფილიყავით სასწავლო პროცესში, რა ძალიან მომწონდა. და ანუ მას შემდეგ რაღაც 1-2 ჯერ შევხვდით კიდევაც
ანუ რაღაც კარიერული მიმართულებითაც იყო შესაძლებლობა რომ გაგვეგრძელებინა ერთად მუშაობა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მე ჩვენი გზები გაიყო იმის გამო რომ მე გადმოვედი პროგრამული უზრუნველყოფის სფეროში, პროგრამირება უფრო დამაინტერესა და ეს ადამიანი ახლაც მუშაობს ფინანსების მიმართულებით და როგორც მახსოვს აი ამ კომპანიაში არის საკმაოდ მაღალ პოზიციაზე და ასევე ჩემი ნაცნობები ძალიან კომპანიაში რაღაც დაწინაურებას და რაღაცეებს გავიღებ ხოლმე მიხარია. მოკლედ მეგონა პრინციპში LinkedIn-ზე ჯობია ამ ადამიანს ნახო, ეხლა უცებ. specialist video არ მგონია. შეიძლება გვარი ცოტა სხვანაირადაა. მე მგონი ეს არის. აჰ, come on. რა გადათარგმნით? კაი, მაშინ დავიხმაროთ სხვა Google-ის აკაუნტი. Okay. ანუ არ მინდა ამის გახსნა, მაგრამ როგორც ჩანს, მოგთხოვა LinkedIn-მა, რომ LinkedIn-მა კი არა და ხო LinkedIn-ო პრინციპში. აი ეს ადამიანია. და მოგიტყვა ამ ადამიანსაც ჩვენგან. კი ბატონო, კი. Grand Tonton Chim Shops და ილიონი შეასწავლე და მოკლედ ეს არის რა. კარგი ადამიანი, ზოგადად ამასაც იუმორის გზა ბარაკლია და არავე. საინტერესო მოკლედ ასეთ ადამიანებს რო იცნობ და მე რეგინდა ხოლმე რომ აი შენც ვიღაცას რო რაღაც დახმარებას ჭირდება ან ვიღაცას რაღაცას ასწავლიან რაღაც ცხოვრებაში რაღაცეებს უჩევ ხოლმე გინდა რომ აი ასეთი ადამიანი იყო მათთვის, იმიტომ რომ სამაგალითო არის რაღაცეებისთვის რა. და მოკლედ ეგეთი თემა. შემდეგი, ეს იყო პ. არავინ გამორჩეს ლ პ. შემდეგი არის 2i. პირველი i, ანუ ქრონოლოგიურად რომ მიუყვეთ იყო ანუ ამას მოდი ჩავხურავ, იმედი მე არ დამჭირდება. კიდევ შემდეგი i არის i ირაკლი შალამბერიძე. ეს ადამიანი არის ადამიანი რომელიც ასევე software მიმართულებით მუშაობს და ამ ადამიანმა 2014 წელი, არა 2018, მე-4 კურსს რომ ამთავრებდი, ანუ საშუალება მომცა რომ დავსაქმებული იყავ მის კომპანიაში, მიუხედავად იმისა რომ რეალურად სამუშაო გამოცდილება ძალიან ძალიან ცოტა მქონდა, ანუ რაღაც ნაკლებად სერიოზული რაღაცები მქონდა მოკლედ გაკეთებული. ну ამ კომპანიაშიც ვერ ვიტყვი რომ ძალიან ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მეთქი, იმიტომ რომ რაღაცა გუნდის პატარა იყო და მიმართულებაც არ იყო მაინც და მაინც ისეთი რომ აი რაღაც მე რაც ახლა მაინტერესებს, მაგრამ მგონია რომ მაინც მნიშვნელოვნად გამვითარდი და რაღაც мотиваციის მხრივ კი არა და თავდაჯერებულობა უფრო მომემატა, იმიტომ რომ software კომპანიაში მუშაობ, გამოცდილება გაქვს უფრო შენზე გამოცდილ ხალხთან ურთიერთობა და რაღაცებს სწავლობ, რაც მარტოდაც ახარ ან ძალიან სუსტ თიმთან ვერ ისწავლე. ну მოკლედ მოგიტყვა ასევე ირაკლისაც ჩემგან. ეს ადამიანი მგონი PHP-ზე მუშაობს ახლაც. და რავი. ხო, ჩაპტერი დია სადღაც და ესა WebDoors-ი კომპანია, ნუ არანაირი რეკლამა არაფერს არ უკეთებ. ვისაც თუ რავი PHP-ზე თუ რამე გჭირდება, შეგიძლიათ რომ რაღაცეები კითხოთ მოკლედ WebDoors-ში მუშაობს ისე, თუ სწორად მახსოვს. და ახაც ეგრე უწერი. კარგი, დავედით შემდეგ. შემდეგი არის უკვე i. მეორე i, მახსოვს მეორე i, ამიტომ დაგავაგრძელოთ. მეორე i არის ირაკლი არა. მე მგონი ასე, ანუ ზოგჯერ გვარები რაღაცები მოიწყდება ხოლმე და სახელებიც, მაგრამ არა უშავს. ჩვენი OBS-ი ნამდვილად იწერს. იოსებ ხუციშვილი, ეს ადამიანი არის ისევ კარიერული მიმართულებით ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მგონია ჩემთვის. ამ ადამიანმა ანუ საშუალება მომცა რომ მას შემდეგ რაც შედარებით პატარა კომპანიებში მუშაობდი და ნაკლებად სერიოზულ პროექტებზე, ანუ გაცილებით უფრო სერიოზულ პროექტებზე მუშაობის გამოცდილება მომცა და ანუ ისე ანუ მოკლედ მარტივად რო ვთქვათ, მაგრამ პრინციპში არ ამწათ მარტივი, ანუ ნუ საშუალება მომცა რომ დავსაქმებული იყავი მოკლედ Maxine.ai-ში, რომელიც იყო და ეხლაც არის ძალიან კარგი ქართული software კომპანია და ნუ აქედან როგორც უკვე ვთქვი, რამდენიმე წამის წინ ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე გაცილებით უფრო რთულ პროექტებზე და ნუ რემოუთად კლიენტებთან მუშაობა, მუშაობის შეხება მქონდა და ნუ ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა რაც იქამდე არ ვიცოდი, რაი საჭირო იყო software-ში, რომ რეალურად ასე უნდა გაკეთებული იყო ან best practice-ი რა იყო, ამ ადამიანთან ურთიერთობაში ვისწავლე. ან პროექტებში წირადად გქონდა ამ ადამიანთან შეხება და ნუ ეხლაც რა ვიცი პოზიტიურად მახსენდება და სამწუხაროდ ამ ძალიან დიდხანს ვერ გამოვიდა ჩვენი ურთიერთობა. ალბათ იმის გამოც რომ რემოუთად მუშაობდით, ანუ რაღაცეები რემოუთად როცა მუშაობ, ანუ არ არის ფლატ ისეთი საუკეთესო შემთხვევა, ანუ არის რა თქმა უნდა გამონაკლისებიც და ყოველთვის ასე არ ხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ისე იყო რომ მოკლედ არ გამოვიდა ჩვენი ძალიან დიდხანს თანამშრომლობა, მაგრამ ეხლაც რავი ეთერიუმზე რაღაც შეხვედრებს ატარებენ ხოლმე, მგონი არის ეცრება ხოლმე იქაც და რა ვიცი დაგაინტერესებს შეგიძლიათ რომ LinkedIn-ზე ნახოთ რავი. და ეს ინფორმაციაც იქ გაიგოთ. შემდეგი სადგური გვაქვს, შემდეგი ადამიანი. შემდეგი ადამიანი გვაქვს, ეს იყო i, მეორე i.
შემდეგ უგო აქვს ხო, ნუ აქედან ანუ პრინციპში ანუ ისეთ პირადად ნაცნობ ადამიანებიდან გადავდივართ უკვე ცნობილ ადამიანებზე, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ჩემი კარიერული და აზროვნების ჩამოყალიბების მხრივ. და პირველი აქედან არის ესი. ნუ იდეაში აქ მიმდევრობას დიდი აზრი არ აქვს, ანუ უბრალოდ რანდომათაც არ არის, მაგრამ რაღაც დაჯგუფებულია უბრალოდ, ანუ რაღაც პირველი მეორე არ არის ასე გაკეთებული. შემდეგი არის სტივ ჯობსი, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, ეს ადამიანი, ანუ მთელი Apple-ი, iPhone-ი და ამბები, ვინც იცით, მოკლედ, ვისაც გიჭირავთ ხოლმე iPhone-ი, ამ ადამიანს დამსახურებაა, რომ დღეს iPhone-ი გიჭირავთ და ანუ არ გიჭირავთ თქვა რაღაცა. ღილაკებიანი, რაღაც BlackBerry-ო თუ რა იყო, თუ Nokia. ანუ ადრე ტელეფონები იყო. მოკლედ, ეს ადამიანი, ანუ ძალიან ისეთი ცხოვრებაც ჰქონდა, ანუ საკმაოდ რთული და რაღაც ისეთი განსაკუთრებული თვისებები ახასიათებდა, რომ აი რაღაც ვაშლის დიეტები და ამბებიო და ადამიანებთან არ იყო რაღაც ისეთი სტანდარტული რაი რაღაცა, ყველას რომ მოსწონს და რაღაცა, მაგრამ საქმეს აკეთებდა, ამიტომ არ ვიცი, რაღაცეები მსგავსებებსაც ხედავ ხოლმე ჩვენს შორის. რა თქმა უნდა, ნუ რა თქვი, ანუ iPhone-ის შემქმნელი სავარაუდოდ ვერ ვიქნები მე, ჯერ ვნახოთ პრინციპში iPhone-ის არა რაღაც ეგეთი მნიშვნელობის. მაგრამ ზოგადად რავი, მომწონს ეს ადამიანი და რაღაც ბიოგრაფიას რაღაცეებს რო ვკითხულობ ხოლმე, რაღაც აცემონ უბრძოლას თავებს და აი მოტივაციას მატებს, რომ აი რეალურად ამ ადამიანმა, რომელიც თავისივე კომპანიიდან გამოაგდეს და რაღაც მთელი თავისი რაღაცა მოტივაცია ჩადო გააკეთა ასეთი რაღაც სერიოზული კომპანია გამოაგდეს და მერე ისე უკან დააბრუნეს და აი რო დააბრუნეს მერე უკვე ძალიან ძალიან მაგარი ახალი პროდუქტები შექმნა და მას მერე მოხდა ეს საერთოდ smartphone-ები და ამბები ძალიანად. Ну, მოკლედ, რავი, მოკითხვა ჩემი, ეს ადამიანიც ასევე გარდაცვლილია, მაგრამ როგორც ყველ თქვი, გარდაცვალება არ არის დასასრული და ანუ ის თუ რასტოვებენ ადამიანი მგონია, რომ გაცლებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ისინი ახლა არიან თუ არა ცოცხლები. შემდეგი არის ი, ასევე ცნობილი ადამიანი, რომელიც ია თუ ეა ქართულად არ ვიცი, არის ილონ მასკი. ილონ მასკი არ ალბათ გაგეგიათ, ანუ მთელი Tesla-ო, SpaceX-ი, რა ვიცი, Neuralink-ი, ძალიან ბევრი ისეთი პროექტი აქვს. და ანუ ეს ადამიანი პრინციპში ალბათ პირველ რიგში ცნობილია Tesla-თი, კომპანიით, რომელიც არის ელექტრომობილების მწარმოებელი და ანუ რაღაცა ამ ადამიანამდე იყო ელექტრომობილები, მაგრამ ამ ადამიანმა გახადა რეალურად პოპულარული და მთელი ჩინეთი და აზია და ასე შემდეგ ქვეყნებში, ეხლა რომ ეს ამ ყველაფრის წარმოება იზრდება და დაუშვათ ევროპა ამერიკაშიც გაყიდვები და რაღაცეები, არის ამ ადამიანის დამსახურება ძალიან დიდ წილად. და რა ვიცი, ამიტომ მომწონს ამ ადამიანის აზრები, რაღაც დაუშვათ მარსზე რო ლაპარაკობს ხოლმე იგივე SpaceX-ის დამფუძნებელიც არ როგორც მახსოვს, დამფუძნებელი თუ ნუ მინიმუმ მართავს და დამფუძნებელი არის თუ არა ზუსტად არ ვიცი. ანუ SpaceX-ი რო დაუშვათ გეგმავს რა რაღაცა მარსზე უნდა კოლონია გააშენონ, რაღაცა იქ რაკეტებს აშენებენ, რომელიც რაღაც საერთოდ ადრე რაკეტები იყო, რომ რაღაცა ერთი რაკეტას რო გაუშვებდნენ კოსმოსში, ის უნდა დანგრეულიყო მთლიანად და თავიდანვე აგეშენებინა ეს რაკეტა და რაღაც უაზროდ მაღალ თანხებზე იყო საუბარი ამის გამო. ეხლა ამ ადამიანმა ეს SpaceX-ს რაც გააკეთა არის, რომ ანუ ეს რაკეტები მრავალჯერადი გამოყენების გახადა რა, ანუ ერთი რაკეტა რო აფრინდება, იმას შეუძლია დაეშვას უკან და თავიდან აფრინდეს. ანუ შესაბამისად უაზროდ არ ხდება ამ გასროლილი რაკეტების ტყიასავით ასრულა და მეორე თავიდან ახალი ტყიის გაკეთება. უბრალოდ რაღაც როგორც ხომალდი რაცა დაუშვათ ან გემია თვითბრინავი და ახლობით ისეთი ტიპის რაღაცა გააკეთა და მოკლედ შეამცირა მნიშვნელოვნად ხარჯები. ნუ რაღაც შეიძლება იდეურ დონეზე ცოტა შეცდომებს უშვებ და შეგვიძლია ჩამისოროთ თუ ასეთი რამე იპოვეთ, იმიტომ რომ რაღაც რესერჩი არ გამიკეთებია და რაც ზოგადად მახსოვს იმებს ხვები ახლა. მოკლედ ეგეთი ამბავია. და ნუ რა ვიცი, ზოგადად ის რო დაუშვათ მარსზე ფიქრობს, ის რო ადამიანი ფიქრობს, რომ რაღაცა ისეთი ტექნოლოგიები შექმნას, რომელიც დედამიწას უკეთესობისკენ შეცვლის და რაღაც ცუდი რაცა იგივე გამონაბოლქვი და ამბები შეამცირებს, მგონია რომ ძალიან კარგი თემაა და რა ვიცი, ალბათ ბევრი ადამიანისთვის მოტივაციაც არის ამ ადამიანის არსებობა და ზოგადად ის თემები, რაც ეს საუბრობს, ძალიან ისეთი კარგი თემებია ჩემი აზრით რა. Ну, могла тес SpaceX и гера да Twitter-ი რო იყიდა და ამბები კიდე ძალკე controversial თემა, მაგრამ ну, რავი, მთლიანობაში მგონია რომ მაინც მნიშვნელოვანია რომ ეს ადამიანიც მოიხსენიოთ ამ ვიდეოში. Ну, რავი, ეს ვიდეო მე მგონია ამით დასრულდა. შეიძლება ვიღაცები გამოგჩენ, მაგრამ თუ რამდენიმე წუთში და როგორც უკვე თქვი, წინა რამდენიმე კვირა ვფიქრობ ამ ვიდეოზე არ მომივიდნენ ეს ადამიანები და გამოგჩნენ, ესე იგი, არასაკმარისად მნიშვნელოვანი იყვნენ ჩემი აზრით. სხვანაირად გამახსენდებოდნენ წესით. და რავი, ვერ ყედავ ხოლმე ანუ ასეთ პოსტებს ინტერნეტში, რაღაცა ყველა წერს რა, აი რაღაცა ძალიან მაგარი რაღაცა მოხდა ცხოვრებაში, ანუ არავინ არ წერს ხოლმე ეს რაღაც, არავინ არ, ძალიან ცოტა პოსტებია ხოლმე, რომ რეალურად აი რაღაც პოზიტიური რაღაცები და წერს ხალხი რა, და რომელიც რაღაც ვიუების დაგროვებაზე და ემოუშენების და რაღაცებზე არ არის გათვლილი და ეს ვიდეო სწორედ ეგეთია. იმიტომ სულ არ მაინტერესებს ვინ მოიწონებს, ვინ არ მოიწონებს. უბრალოდ კიდე ერთხელ მოვიკითხავ ამ ყველა ადამიანს და რავი, თუ ვინმეს რაღაცა დახმარება დაგჭირდებათ ან რაღაცა შეგიძლიათ რომ დავამატოთ და მეც რავი ვცდილობ ხოლმე რომ ყველას მაქსიმალურად დავეხმარო, ანუ არ ვიცი, ვერ გეტყვით რომ რაღაც იმავე დღეს ვეკიპასუხებ და მეორე დღეს ან რაღაცა, იმიტომ რომ ცოტა ისეთი დეველოპერებს ცოტა ისეთი გრაფიკი გვაქვს გადატვირთული და არაპროგნოზირებადი.
მაგრამ მეც მიყვარს ხოლმე ადამიანების დახმარება და როგორც დავუშვით ეს ადამიანები იყვნენ ჩემთვის რაღაც პოზიტიური ჩემი ცხოვრებისთვის, მინდა რომ მეც ისე გავხდე ხოლმე სხვა ადამიანებისთვის რადგანაც შემიძლია. და რავი, მოკლედ თუ რაპი კითხვა გეკნებათ, რავი, შეგიძლია პირადად დამამატოთ, ვისაც გაინტერესებთ. ანუ უფრო LinkedIn-ს მოგცემთ. აი ესაა ჩემი LinkedIn-ი. და რავი, LinkedIn-ზე შეგიძლიათ დამამატოთ და რა კითხვაც გეკნებათ, ნებისმიერ დროს მოიწეროთ. და თუ რამე კითხვა გეკნებათ, კიდე, ანუ გავაგრძელებთ ახლა ჩვენ LeetCode-ებზე ვიდეოებს და ამბებს, რა თქმა უნდა. და რავი, თუ რამე კითხვა გეკნებათ, გამოვშვით ვიდეოს ქვემოთ. მომავალ შეხვედრამდე.